მოგესალმებით ყველას, დღეს ვიწყებთ HTML-ის შესწავლას. აქ იქნება განმარტება. ესენი შეგიძლიათ დაათვალიეროთ და ლინკებში დავდებ ვიდეოს ქვეშ. ეს კურსი იქნება შესავალი HTML-ში და განვიხილოთ მხოლოდ HTML-ის იმ ნაწილს, რომელიც დაგვჭირდება პროგრამირებისთვის. პირველ რიგში უნდა გადმოვიწეროთ text editor-ები, რომელშიც დავწერთ HTML-ის კოდს. შეგიძლიათ გადმოიწეროთ ან Brackets-ი, ან Notepad++-ი. დააჭერთ აქ, გადმოიწერება, როგორც ხედავთ, მე უკვე გადმოვიწერე. ასევე აქ შეგიძლიათ ბოლო ვერსია გადმოიწეროთ. აქ დააჭერთ და ესეც გადმოიწერება. მე უკვე დაყენებული მაქვს Brackets-ი და ასევე დაყენებული მაქვს Notepad++-ი. ამათ შესახებ ინფორმაცია, როგორ უნდა დააყენოთ და რა შესაძლებლობები აქვს, შეგიძლიათ ნახოთ, დაგუგლოთ ინტერნეტში. ეს არის Notepad++-ი, ეს Brackets-ი. გაცილებით კომფორტულია Brackets-ი, მაგრამ Notepad++-ი გაცილებით მსუბუქია. ჩვენ ვიმუშავებთ Brackets-ში.